Rešac Gebrova Ogoca, dres varis oret pinveli, aseti šekvedra, didimadlo babelas lobzane bistvis, čvetan arian. Astubrevi, energetikis samministro sarmordinili, energetikis ministris muadgili batoni Ilija Ilošvili, batoni Irakli Tmanadze, garemo statu samministro zdan kapatoni Maja Vitadze, irdiuli samsahuris kentuaneli, asebe kaos kide mori panelisti, Maja Libartelijani, Sanhafo Damsvelis, Marca Djulevis, Departamentis Zarmadgeneli, da, Kalbatoli, Manana Kočiladze, Arasantor Organizacija, Plani Alternativis, Temzvaneli. Ratom še uvarči je tema, rom je tema, hudno je sistema, medbikrov darba, je darba zic, a da ste urek, rom ali zavijan, didi interesi sa zugadluje, baš ja sam tenda gravši je. Čo je gvinda, rom s orek, zgausi debat, evi smešio ovdje. Skalsi ganhilovis, diskusijevis vežiovi diknes gata gamuta medi, ne bis vjeri gata cvrtileba, ta sazogadovis meti pena, meti džgupi pos čartuli am sakitris mogorebaši. Es aris mepikrov, ta trema deli tri adastu urepsilo naftu namdilate. Es interesi aris didi, sačeru aris supro meti simcis šetmina kveganaši, imistisro mohtes zgavs tenevze debatevi. Meniga pirolikši baton Ilija Elošvils Tkovo, Udáhnout kutí šudy, co ty zdaň mal dobaši, má ty pozícia, ano, energetiky sám ministro z pozícia. Vás je Ilija Elošvili, Ilija Salovi, Devadova, Šepodras, ale je sa interesuva, nako asi týto partiu auditorii, ať mám dá, sa rý umyšľované si projekty, sa kato z histórie ešte, ale veď, uvahol si pospoši, uvahol si histórie ešte, sa rieče tu umyšľované si projekty, Dám jde vychvatlo na projekt, ať mám dá, rak je, dám ty lebi, ať si dá, sám to robu na ty lebi, ať šepodre byč, na ty ze cvart na kopy, televizie vště, asi šem dět, tím za, jevan deli šepodre, ale bať, nás se Petro Bulia, dávět na kolu, bať to sa chalko dám co, si mít tomu rom, sak mal to parto sa zvedovo, můj fara, ta vidě, my ve sám by kola, čem, jíma dám jiným, sromu ten rec, sak mal dítě chaně, můj šalko dá, gal divar tam Rád še je chyba, čo je pozícia z energetiky samýmstvo, pozícia, čo je pozíciári Dalian Martin. Pozíciári maši rom, nebysmieri projekty, nebysmieri rám, to pán nežijú na kamporci ľudes, áno, my spardovči. Arovi sa rá upreba, arc sachencipos, arc taurobas, arc arasantorobos, arc mostafleobas, arc arovi sa rá upreba, to pán naši rom dá arvujo z kanon. Tu čo je armúcom z kanonebi, vymželo trímazerom rávac kanon žiastvelia, agram, Rakma onda pozícia čo je náli srom, a onda mohte s kanóni zdarovať. Čo je Rakma onda trezali, a porad rebuť môj úsment, da sa interesuje, ako ak prinosme na... Da, kde rado mali, kde dá sa potrebuľu, to mali rečne podrebuľa, my nám vynať svičí, si neba Adamin, si klebe bys, da sú ešte rilši, dres ime bia, tárik neba, ešte daj si vám techniku, da mada rebu tému, ktorá onda zdali, ambe hori sa obrebi, poté koncentrácia zdravok, eto zústať im podlaze, მნიშვნელოვან და ფაქის და სენსიტიურ საკითხზე, როგორიც არის იმ ადამიანების ბედი, რომელიც ჩვენ ყველას გვაწუხებს, რომლებიც ცხოვრობენ სოფელ ხაიში და აღნიშნული პროექტი ითვალისწინებს მათ განსახლებას. ეს არის, რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი და ჩვენი მიდგომა არის ძალიან თბილი ამ საკითხის მიმართ. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად იყოს გათვალისწინებული ყველა იმ ადამიანის უფლება, რომელსაც შეეხება პირდაპირ თვირიბად ეს პროექტი. აი ეს არის დასაწყისისთვის ძალიან მარტივი ჩვენი პოზიცია, ჩვენი პოზიცია სხვანაირი ვერანაირად ვერ იქნება, ჩვენ ვართ სახელმწიფოს წარმომადგენელი ვაშინგტონში, თუმცა მთლიანად მთავრობის სახელით მინდა გითხრათ, რომ მთავრობის პოზიცია არის ძალიან ჰუმანური ამ შემთხვევაში, გაცილებით ალბათ არც ერთი მთავრობა აქამდე არ ყოფილა ამდენად ჰუმანური, როგორც დღევანდელი მთავრობა არის, ეს რა თქმა უნდა მისცა სამებელია. Მაგრამ აქვე ისიც მინდა თქვა, რომ ჰუმანურობა აღნიშნავს იმას, რომ მთავრობა დაუშვებს რაიმე უკანონობას, ან მთავრობა დაუშვებს პროცესების სამართლებრივი ჩარჩოდან გასწრებას. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ალბათ უმჯობესია დღეს ყველას მომისმინოთ, ვიდრე ჩვენ მივა. კოალიცია ქართულმა ოთხმოცდა თავის წინასაარჩევნო პროგრამას 45 გვერდზე მიუღწია. არა ვაშინგტონის ინტერესებს. არის თუ არა ეს ხალხის მასობრივი მოძრაობა როცა ეწინააღმდეგებით ეკონომიურ მხარეს ამ პროექტზე ეძახდნენ ეს პროექტი არ არის მისაღები დაუშვათ ქვეყნისთვის, ხო? რას გულისხმობ, რა არ მოწმობ, საშემოსავლო გადასახადის რაოდენობა, მოგების გადასახადის რაოდენობა არ მოწმობ, რა არ მოწმობ ამ პროექტის, ხო? ამაზე პასუხი ჩვენ ვერ მივიღებთ. ეს არის 1.2 მილიარდიანი ინვესტიცია, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის.
აქედან აქ ზომ სამინისტროს წარმოადგენს არავის პირადი ინტერესი ამაში არ გააჩნია, მაგრამ მე რა ხან ქვეყანამ დამაყენა იქ სადაც ვარ, მე აუცილებლად ბოლომდე დავიცავ იმას, რომ მე მჯერა, რომ ნებისმიერი დიდი ინფრასტრუქტურული პროექტი არის ჩვენი, არა მარტო ენერგო, არამედ ზოგადად დამოუკიდებლობის საწინდარი. აი ეს არის ჩვენი ეკონომიკის სამინისტრო, რატო არ ამბობს ამ ფაქტს? უყურებთ მარტო ფულებს და დოლარებს, ეს არა. გაცნობოთ რა, თავი შეიკავეთ ძალიან ასო. მოუსმინეთ. პირველი რა წინა ყვა. პირველი ყვა. ვინა შეიძლება ფასანის მოსაძლებლობა უნდა თუ არა მათ, ეს ფესვანი. უნდა თუ არა ეს საშენი. ყვა შეიძლება და მოსაძლებლობის უდიდესი მეორესობა არ უნდა. იმიტომ რომ გაერთიანებულ გაზრიებით უკეთესად იცის რას მოიტანს სამფესტიალობა. ყვა უმრავლესობას არ უნდა. იყვა სხვა მარტო. ჩვენ ამ კვირაშიც მოვისმინეთ, რომ ერთ თვეში გარემოს ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი შევა გარემოს დაცვის სამინისტროში. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს კანონმდებლობა არის აბსოლუტურად დეფექტური ამ მიმართულებით და გარემოს დაცვის სამინისტრომ 15 დღეში უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. და გამომდინარე იქიდან, რომ 1 მარტს თავდება კონტრაქტი ოფიციალურად, ესე იგი მარტამდე უნდა მიიღო ტრანსელექტრიკას ნებართვა და ამის შემდეგ კომპანია გადადის ჯარიმების გადახდის რეჟიმში, არსებობს ძალიან დიდი საშიშროება იმისა, რომ კვლავ მოხდება გარემოს დაცვის სამინისტროზე ზეწოლა უკვე იმ კუთხით, რომ დროზე გაეცეს ნებართვა, არ მოხდეს სამთვიანი ვადის გამოყენება, ვინაიდან კომპანია თურმე დაზარალდება. ამ დროს არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ კომპანიას 2010 წლიდან 2014 წლამდე ჰქონდა საკმაოდ დიდი დრო იმისთვის, რომ წარმოედგინა გარემოზე ზემოქმედების სრულყოფილი შეფასება. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ წესი შეფასება მომზადდა მსოფლიო ბანკის მიერ 2009 წელს, და პრინციპში მის და ის დრაფტი, რაც მათ დადეს, დიდი ჩვენ ვერ ვნახეთ რაღაცა დამატებითი კვლევები, შესაბამისად გამომდინარე აქედან ძალიან რთულია გავარკვიოთ, რას აკეთებდა 2009 წლიდან 2014 წლამდე კომპანია. ძალიან ძნელია იმაზე ლაპარაკი, რომ ეს ჰესი არის აი ესეთი ძალიან საჭირო, და როდესაც თუ ვლაპარაკობთ ადამიანების განსახლებაზე, აუცილებელია, რომ დამტკიცდეს, რომ ეს მართლაც ის პროექტია, რომელიც ითვალისწინებს ადამიან, რომლის გამოც ჩვენ იძულებული ვართ გადავასახოთ ადამიანებს. ყველაზე მტკივნეული ამ შემთხვევაში გახლავთ სოციალური საკითხები და ყველასათვის ცნობილია და არ დავიწყებთ განმარტებას, რომ საკუთრების უფლება მნიშვნელოვანი და აღიარებული და ხელშეუვალი უფლება, და ყველაზე მტკივნეული საკითხი სწორედ ეს საკითხი გახლავთ ხაიშის მაცხოვრებელთათვის. მიგვაჩნია, რომ ხელშეკრულების თანახმად განსახლების გეგმა უნდა დამტკიცებული იქნეს მხარეთა შეთანხმებით. დღევანდელი მდგომარეობით ასეთი გეგმა დამტკიცებული არ არის. ხელშეკრულებაში მითითებულია, რომ უნდა მოხდეს მსოფლიო ბანკის 4-12 პრინციპების შესაბამისად და მისასალმებელია, რომ ეს ჩანაწერი არის ხელშეკრულებაში. ეხლა რაც შეეხება გაგრძელება არ გაგრძელებას, ეს არის იურიდიული საკითხი. მოგმართავს ტრანსელექტრიკა, განვიხილო თუ რა შეიძლება იყოს ისი, რატომ მოხდა აუშვა დაგვიანება და ვერ ჩაბარება დროზე ვერ აღება ამ ნებართვის, რომელიც უნდა აეღო და შესაბამის გადაწყვეტილებას მიიღებს ენერგეტიკის სამინისტრო კანონის ფარგლებში, რა თქმა უნდა, და ესეც რა თქმა უნდა გახდება საზოგადოებისთვის არაფერი დაფარული ჩვენთან არ იქნება. რა შეიძლება ტექნიკურ ეკონომიკურ შესწავლას, ეკონომიკურ როგორ სარგებლიანობის, ეკონომიკურ სარგებლიანობის შესწავლას, რაც მოვიდით მას შემდეგ გვესმისას ეკონომიკური სარგებლიანობა ვერავინ ვერ გვაჩვენა ვერც ერთი მაგალითი სად იყოს ეგეთებული, და ბოლოს თხოვეთ USA-ს, რომ ძალიან თხოვთ დააფინანსებს ბოლოს და ბოლოს ჩვენი მეთხოვნით, ხო ჩვენვე წარმოადგენთ ის არასამთავრობო, თქვენი არასამთავრობოც ასე ვთქვათ, იმ ჯგუფში, რომელიც ჩვენ თვით უნდა მიიღოთ მონაწილეობა ამ შესწავლაში, და დაფინანსება გამოყოფილია და იმედია, რომ რაღაც სადღაც კარგი მომდე მიგვიყვანს. თუმცა ეს არის მაგალითი სახი, და რაც შეეხება ხუდონის ეკონომიკურ სარგებლიანობას, ამაზე ჩვენ ბევრი ვისაუბრია, დღეს ამაზე არა ვარ ჩვენ შეკრებილები და ამიტომ უბრალოდ რო ვარ დავკარგოთ ეხლა ამაზე. სატელევიზიო საუბარი. ხო, არ ვიცი, რომ რაღაცა დაასრულეთ, დაასრულეთ ისე. დაასრულეთ.
Bravo, es ist moskitoli lobbyist, er wird kein Argument.